აქვის კვირაბიდან ჭოროხის ხიდამდე მონაკვეთში ბათუმის შემოვლითი გზის მშენებლობა მიმდინარეობს. მაგისტრალი მახინჯაურის სანაპირო ნაწილს და რამდენიმე სოფელს გაივლის, თუმცა მშენებლობის პროცესი შესაძლოა გაიწელოს. მოსახლეობა, რომელთა კერძო საკუთრებაზეც გაივლის გზა, დაბალ კომპენსაციებს აპროტესტებს. მათი თქმით, სახელმწიფოსგან შეთავაზებული თანხა ბაზარზე არსებულ ფასებზე გაცილებით ნაკლებია. ნახოთ ვიდეო, რომელიც ჩვენმა კორესპონდენტმა ირინე წუწუნავამ მოგვაწოდა. ზღვის ხედით მაქვს მიწა, არის ძალიან კარგი მისადგომი ადგილი, გზა ახლოს არის, წყალი ახლოსა, გაზი ახლოს არის და არ დამფრთესნება, რომ სახლი ამეშენებინა, იმის გამო, რომ გადის ავტობარიო. და არც ფული გადამიხადეს იმ პროექტის, არც სახლი ამაშენებინეს და მიაქვს მიწა 29 ლარჯს. ვძოლობთ ჯერჯერობით, არ დავთანხმდით და ვნახოთ რა იქნება შედეგი. ვაიმა თანახმა, იმიტომ რომ ჩვენ არ გვიღვის ეგ, რასაც ჩვენ იგინი თავაზობენ, მაგ თანხით ჩვენ მე მაქვს 100 კვადრატი ბინა გარემონტებული პარკეტით, ცივი წყალი, ცხელი, გაზი, შეფანილი ყველაფერი და მე მაგას 50 კვადრატს ვერ ვიყიდი ქალაქში. ეგენი რომ ანგარიშებენ, არ გამოდის კვადრატი 350-ზე ქალაქში ნებისმიერი შავი კარკასი ღირს 450-500 დოლარი. მოკლედ ძალიან დიდი ხნის წინ იყო საუბარი იმაზე, რომ ჩემი ოჯახის საკუთრებაში არსებულ მიწაზე უნდა გასულიყო ავტობანი, ანუ გზა და ამის გამო ჩვენი ქვეყნიერ მშენებლობას ვერ ვაწარმოებდით. ეს გაურკვევლობა ძალიან დიდ ხანს გაგრძელდა და ეხლა უკვე წელს დააკონკრეტდა, რომ ნამდვილად ჩემი მიწის ნაწილი ავტობანისთვის იყო საჭირო, რაც იმას ნიშნავს, რომ 3000 მეტრის და ნახევარი, რაც მიაქვს მშენებლობისთვის კომპანიას, იმის მეორე ნახევარი აბსოლუტურად გამოუსადეგარიჩება. ჩვენ იქ დაგეგმილი ჰქონდა სასტუმროს ტიპის სახლის მშენებლობა, რომლის აშენებას და გაკეთება ეხა წარმოუდგენელია, თუნდაც დარჩენილ ნაკვეთში. ამ ფაქტორების მიუხედავად არ ხდება შესაბამისი ანაზღაურების, შესაბამისი კომპენსაციის გაცემა მოსახლეობაზე. ჩვენთან ამ თემაზე სასაუბროდ სტუდიაშია გიორგი სათურიძე, საგზაო დეპარტამენტის თავმჯდომარე. მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის. თუმცა ვიდრე თქვენთან დავიწყებ საუბარს, მანამდე ბათუმიდან უფლებადამცველი თამაზ ბაკურიძე ჩაგორთვება. თამაზ, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს სტუმარს. თამაზ, უპირველესად რომ გაგვარკვიოთ პრობლემა რაშია და თქვენ ვის მიმართეთ ამ პრობლემის გადაჭრისთვის მანდ? მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი დრო არ არის გასული მას შემდეგ, რაც მოსახლეობამ მთხოვა, რომ ჩართულიყავი ამ პროცესში. მე დავთანხმდი მათ თხოვნას, ავედი ადგილზე განთიადსა და მახინჯაურში და ჩვენ მივმართეთ ხელისუფლებას. აჭარის მთავრობამ დაუყოვნებლივ მიმართა საგზაო დეპარტამენტს. სთხოვა ბატონ გიორგი სეთურიძეს ჩამოსულიყო ადგილზე, მან ეს პირობა შეასრულა, ჩამოვიდა, შეხვედრა გაიმართა, დავსვით კითხვა, რომელიც მოსახლეობას აინტერესებდა, რომ არის თუ არა რეალური ის ინფორმაცია, რაც არსებობდა მოსახლეობაში, რომ თითქოს ყველა მიიღებდა თანაბრად ანაზღაურებას, კომპენსაციას. ჩვენ მივიღეთ პასუხი, რომ ეს ასე არ არის და მივიღეთ გარანტიები იმისა, რომ ყველა თითოეული მოსახლე მიიღებს რეალობასთან გათანაბრებულ მოთხოვნას. არავინ არ ითხოვს არც ნაკლებს და არც ზედმეტს. უბრალოდ აქ პრობლემას ქმნის ის, რომ აი ჩვენ გვაქვს ესეთი სურათი ახლა. შესაძლებელია ბათუმში, მახინჯაურში ან განთიადში ერთი და იგივე ადგილი, დაშორება მანძილი იყოს 1 მეტრო, ერთი ადგილი ეკუთვნოდეს ქალაქს, მეორე რაიონს. და ანაზღაურება იყოს იქ 40 ლარი, ხოლო ქალაქის ტერიტორიაში შემოვალდებაზე, რა ქვია, 100 ლარზე მეტი. და ბუნებრივია მოსახლეობას უჩდება კითხვა, რა თქმა უნდა, ჩემ მეზობელს, რომელიცაც 1 მეტრო არის დაშორება, იზრდებულობს მეც და მე ვღებულობ ნაკლებს. ასეთი შემთხვევებიც მე პირადად ვნახე, რომ ადამიანს აქვს მიწის ნაკვეთი, ასევე უყურებს ზღვის ხედს,
ძალიან ახლოს არის ზღვასთან, მაგრამ იმის გამო რომ ის არ შედის კარაკის ტერიტორიის საზღვრებში, რატომღაც ვინდახაზა ეს თავის დროზე ჩვენთვის გაუგებარი ადგებდა, ეს იზღებულობს ნაკლებს და ვიღაც ღებულობს ზედმეტს და ძალიან ბევრი პრობლემები თამას თავს და ვფიქრობ რომ ეს პრობლემები არის დასარეგულირებელი რომ ყველა მიიღოს ის რაც ეკუთვნის. თამას, თქვენ დარჩით ხაზზე და საშუალება გექნებათ რომ ჩაერთოთ დისკუსიაში. ბატონო გიორგი, როგორ განისაზღვრება რეალურად ფასები რა ლოკაციაზე რა ღირს მიწა? პირველ რიგში, ანუ აი ამ კონკრეტულ მაგალითზე რა ვისაუბრეთ? პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ თამას, იგი მართლა ძალიან კარგ საქმეს აგეთებს, აერთიანებს ადამიანთა ძალიან დიდი ჯგუფის ინტერესებს და ის მოაქვს ჩვენამდე ზუსტად ისე როგორც საჭირო არის. ამან უკვე შედეგიც გამოიღო, ჩვენ ვიყავით უკვე რამოდენიმე ჯერ შეხვედრებზე, მე პირადად გავეცანე იმ ყველა кейს, რომელიც იქ ხო წარმოდგენილი და მათ შორის სიუჟეტში ნაჩვენები სახლები მეცნო კიდევაც და ყველა ადამიანს პირადად გავესაუბრე. ეხლა მინდა აგიხსენოთ კიდევ ერთხელ პროცესი და პროცედურა რანაირად მიმდინარეობს. სახელმწიფო არანაირად არ არის ჩართული ქონების შეფასებაში. ეს ამას მინდა ხაზი გაუსვა. ქონების შეფასება სახდენს დაქირავებული დამოუკიდებელი აუდიტორული კომპანია, რომელიც ხელმძღვანელობს დონორი საფინანსო ორგანიზაციის წესებით. უმეტეს შემთხვევაში ამ წესებით შეფასებული ქონება გაცილებით უფრო მაღალი ფასად ფასდება ვიდრე არის მისი საბაზრო ღირებულება. იქ უბრალოდ ახლა ხშირად მუსირებს სიტყვა 39 ლარი, ეს არის საბაზისო, რომელიც მერე მრავლდება, ემატება ძალიან ბევრი კოეფიციენტი და მაგალითად ერთ-ერთ ქალბატონს მოსახლეს ადგილზე ჩემი ვიზიტისას განუმარტე რომ კვადრატულ მიწაზე გაანგარიშებით მისი მიწა სახლის გარდა დაახლოებით 104 ლარით იყო შეფასებული. ასე რომ ეს მათ გაიგეს, მაგრამ აქვს ადგილობრივებს ინფორმაცია. როგორ არა, ბატონი თამაზი. პირის შეხვედრა საჭიროა. ბატონი თამაზიც გვეხმარება ამაში. არა, როგორ რაღაცა ეცით, არსებობს, ხო იცით, სულ მომდა მოგინდა რომ უკეთესი დაიჯერო. და ნუ იქ არაინფორმირებული ადამიანები რაღაცას ან არასწორად გებულობენ, აფცელებენ შემდგომ ამ ინფორმაციას და გონიათ ეს სიმართლე. და ჩვენ ძალიან კარგ რეჟიმში გადავედით, აი ზუსტად უფლებადამცველის დახმარებით. ყველა ის მოსახლე, რომელსაც აქვს შეკითხვა ან რაღაცაში ეჭვიეპარება, ჩვენ მოგმართავს წერილობით, ჩვენ ამას განვიხილავთ აუცილებლად და მათ პასუხობთ. მაგრამ ეხლა გეტყვით რეალურად რას პასუხობთ, ხო? აი მაგალითად მოგმართეს და გითხრას, რომ მე არ ვეთანხმები ჩემ შეფასებას. ნა ჩვენთან გზების დეპარტამენტში არსებობს მუდმივი მოქმედი კომისია, რომელიც სწავლობს ესეთ საკითხებს, მაგრამ იმისათვის რომ ჩვენ შევისწავლოთ და რაღაცა რაღაცას შევადაროთ, გვჭირდება ის მეორე ინფორმაცია, ხო? ამიტომ ჩვენ არ ვამბობთ, რომ ის კომპანია, რომელმაც ჩაატარა შეფასება, ჩვენთვის არის უკვე ასე ვთქვათ, გარდაუვალი ჭეშმარიტება და ვაძლევთ დაინტერესებულ პირს, რომ ხელმეორედ ალტერნატიულ ორგანიზაციაში აუდიტორულ კომპანიაში, სერტიფიცირებულში, ხელახლა შეაფასოს იგივე მეთოდიკით. თუ იქ განსხვავება იქნება, ჩვენ აუცილებლად ვიმსჯელებთ ამის თაობაზე და ეს კონკრეტული მფლობელი დაკმაყოფილდება. მინდა ხაზი გაუსვა ასევე, რომ უკვე ძალიან დიდი ნაწილი მოსახლეობის, რომელსაც უკვე საბუთები და ნახაზები წესრიგში აქვს, ღებულობს კომპენსაციას და ეხა პროცესშიც კიდევ ანუ მოგვარებულია ნაწილობრივი მაინც პრობლემა, ანუ მოქალაქეების ნაწილმა მაინც მიიღო ის კომპენსაცია, რასაც. რა თქმა უნდა, ძალიან დიდმა ნაწილმა მიიღო, უკვე დაახლოებით 3,900,000 ლარია გაცემული კომპენსაციების სახით და გამოსყიდვის სახით. დაახლოებით 80-ზე მეტი 100 რაღაცა ნახაზი არის უკვე 80 წინაგვირას იყო შესული რეესტრში და როგორც კი დარეგისტრირდება მოსახლეობა მიიღებს ის კომპენსაციას, მაგრამ კიდევ ხას უსვო, ყველა ის მოსახლე, რომელსაც ეჭვიეპარება ანაზღაურების ასე ვთქვათ სამართლიანობაში, მას ეძლევა საშუალება ხელახლა შეაფასებინოს იგივე მეთოდიკით ნებისმიერ სხვა შემფასებელ ორგანიზაციას, ან ყველაზე კარგი იქნება თუ ეს იქნება სამხარაული, იმიტომ რომ მაინც სამართლო ექსპერტიზის ბიუროა და ჩვენ აუცილებლად ამას განვიხილავთ. ეს ძირითადად ასე არ ხდებოდა, მაგრამ ჩვენ ამ ბოლო პერიოდში მიმართავთ ამ გზას და ძალიან ბევრი, მათ შორის აჭარაში, ბატონი თამაზი დამეთანხმება, ქობულეთის შემოვლით გზაზე ბევრი ნაკვეთის გადაფასება და მოსახლის ყველა სურვილის გათვალისწინება მოხდა. აი ვიდეო ჩანაწერში ერთ-ერთი მოქალაქე ამბობდა, რომ მე არ მომცეს ჩემს საკუთარ მიწაზე სახლის აშენების უფლება, იმიტომ რომ აქ უნდა გაიაროს ავტობანმა და ერთ-ერთი ამბობდა, რომ
ჩემი ტერიტორიის მხოლოდ ნაწილი სჭირდება ავტობანს, მაგრამ მე მქონდა გეგმა, რომ გამეკეთებინა სასტუმრო და ბუნებრივია ავტობანის გვერდით სასტუმრო არ გამომადგებოდა, ხო? ამ შემთხვევაში რა სამართლებრივი მექანიზმები აქვთ ამ მოქალაქეებს, რომ კმაყოფილები დარჩნენ ისინი? ანუ მათთვის ხელსაყრელ და მისაღებ ფასად გაყიდონ ის მიწა, რომელსაც ისინი ფლობდნენ. მოდით თავიდანვე გაუსვათ ხაზი იმას, რომ სახელმწიფოს გააჩნია სტრატეგიული პროექტები. სტრატეგიული პროექტი არის ჩემი, თქვენი, ყველა იქ სიუზეთში ნაჩვენები ადამიანის და ყველა მოქალაქისათვის სიკეთის მომტანი. და ქვეყნისთვის სიკეთის მომტანი. ამიტომ ჩვენ გვიწევს, რომ რაღაცა დავთმოთ, მაგრამ აუცილებლად თანაზღაურება უნდა იყოს სამართლიანი და ტოლფასი იმისა, რასაც ჩვენ თმობთ. ეს ერთი. და ამის საშუალება ყველას აქვს, რომ მიიღოს ეს კომპენსაცია. რასაც რაც შეეხება, რომ მისცეს უფლება თუ არ მისცეს უფლება, ეს შემდეგნაირად მუშაობს. თუ არის სტრატეგიული პროექტი და უკვე დადგენილი არის პროექტირების შედეგად განსახლების ბუფერი, უკვე ფაქტიურად იქ გეზღუდება თქვენ მშენებლობის უფლება, რომ მომავალში ისო დასანგრევი არ გაგიხდით. თუ აშენება გნებოთ, სხვაგან ააშენეთ, პრობლემა არ არის. ეს მეორე. მესამე, თუ იყოფა ისეთნაირად ნაკვეთი, რომ რაღაცა ნაწილი თქვენთვის უკვე გამოუსადე გარი ხდება, ან მაგალითად სახლის ნაწილი დაიკარგა და სახლის ნაწილი გამოვისყიდე და რაღაცა კუდები დარჩა, აქაც შესაძლებელია, რომ მოვილაპარაკოთ. ამიტომ ჩაგეკითხებით უბრალოდ, ანუ კომპენსაციის ანაზღაურებისას ხდება იმის გათვალისწინება, რას გეგმავდა მიწის მესაკუთრე ამ მიწაზე? ეს რა თქმა უნდა ძალიან სახლის მშენებლობას თქვა, რაღაც თანხები აქვს პროექტის შექმნაში. სასოფლო-სამეურნეო სავარგულებზე, რაც არის ძირითადად სასოფლო-სამეურნეო სავარგულებზე არის იქ საუბარი, არც ერთი არ იყო კომერციული ობიექტი. კომერციული ობიექტებზე თუ ხდება რამე ასეთი, იქ ბიზნესის გამოსყიდვა ქვია ამას, სრული კომპენსაცია ხდება ბიზნესის. სასოფლო-სამეურნეო შემთხვევაში მიწის სტატუსი აქვს, ხო? მნიშვნელობა ეს არის სასოფლო-სამეურნეო ბიზნესის გამოსყიდვა. ყველაფერს აქვს იქ მნიშვნელობა, ძალიან სრულყოფილი და რთული მეთოდიკა არის და თუ აინტერესებს შეუძლიათ ჩაიხედონ ჩვენ ვიცემთ ამ მეთოდიკას და მიხვდებიან თითოეული ხე, თითოეული ნარგავი ღობე რა მასალისგან არის, ყველაფერი ფასდება. ასე რომ სასოფლო-სამეურნეო მიწაზე როდესაც აცხადებს მოქალაქე, რომ მას უნდა და სასტუმრო აეშენებინა და იქ მან ვერ ააშენა, ეს შეიძლება ესეთი სურვილები ძალიან ბევრს ჰქონდეს, ხო? მაგრამ თუ იყო დაწყებული მშენებლობა, თუ იყო გადამტკიცებული პროექტი და გაწეული იყო რამე ხარჯი, ამას სახელმწიფო აუცილებლად კომპენსაციას გადაუხდა. ახლა ბატონი თამაზი ამბობდა წეღან, რომ ერთ-ერთ მიწაზე, რომელიც სხვასთან ძალიან ახლოს არის და სხვის ხედი აქვს, მოქალაქის მისცეს იგივე ანაზღაურება, რაც მისცეს სხვიდან მოშორებით ყოფ მოქალაქეს, ხო? ამ შემთხვევაში ამის გათვალისწინება არ ხდება, რამდენად მომგებიან ადგილას არის მიწა? როდესაც ჩვენ საუბრობთ მიწის ნაკვეთების შეფასებაზე, რთულია ახლა არ დაეთანხმო ადამიანს, რომელიც ამბობს, რომ ჩემი ჯობია სხვისას, ხო? და მაშინ უნდა შევიდეთ ამ პოლემიკაში, რომ რატო ჯობია და იმ მეზობელს რო ვკითხოთ, რომლის ნაკვეთსაც ის თავისას ამჯობინებს, შეიძლება მეზობელმა პირიქით ქოს, რომ მისი ჯობია ამის. ხო, ჩემი ჯობია. ამიტომ ეს ცოტა ისეთი საკითხი არის, რთულად განსახილველი და აქ ჩვენ და სახელმწიფო მიდგომას ვერ ჭერი. ეგ არის სუბიექტური მიდგომა, მაგრამ ასე ვთქვა, ობიექტურ მიდგომას რაც შეეხება, ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ უფლება აქვს ნებისმიერ მოქალაქეს ალტერნატიული შეფასება ჩაატაროს და ჩვენ ამას აუცილებლად განვიხილოთ. აი ეს არის დღეს ის რეალობა, რაც არის ახალი ჩვენ მიდგომებში და ამას ყველაფერს ვითვალისწინებთ. მე როგორც მივეცი ბატონ თამასთან ერთად მოსახლეობას პირობა, არც ერთი მოსახლე იქ უკმაყოფილო და რაც თავარი არის არასამართლებრივად არ იქნება, უფრო სწორად უსამართლოდ არ იქნება დაჩაგრული. თუ კი ვთქვათ მოქალაქეს არ აქვს იმის საშუალება, რომ ექსპერტიზის ფული გადაიხადოს, ამ შემთხვევაში თუ აქვს სახელმწიფოს დამატებითი მექანიზმი, რომ დაეხმაროს ამაში, რომ ვთქვათ მიწის სტატუსი განისაზღვროს, ხო? ექსპერტიზის თანხა ამ შემთხვევაში იმდენად მიზერულია, რომ მე არ გვენია, რომ მოსახლეობას ამის საშუალება არ ქონდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესეთი кейსი ჯერ არავის არ მომმართავს, რომ აი მე ვერ შევაფასებ, ვერ გადავაფასებ. აფასებენ, უკვე გვაქვს ჩვენ რამოდენიმე შემთხვევა, ახლა გვარები უბრალოდ არ მახსოვს, რომლებსაც მიმართეს ექსპერტიზას და იქ შეიცვალა, მაგრამ ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ ალტერნატიულმა ექსპერტიზამ ზოგ შემთხვევაში ფასი დააკლო კიდევაც. ანუ თლამასი არ არის, როგორც სურვილები არის უმეტეს შემთხვევაში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ არ ვამბობთ, რომ ის შეფასება არის საბოლოო და უტყუარი. თუ თქვენ შეგაქვთ ეჭვი, ჩვენ გიჯერებთ, წაბრძანდით ნებისმიერ სხვა ალტერნატიულ გასაგებია შეაფასეთ აუდიტორულ სამსახურში. ბატონო თამაზ,
თქვენ მოგიბრუნდებით ახლა უსმენდით ბატონ გიორგის თუ გაქვთ დამეტებით შეკითხვები და კიდევ ერთი რაღაც მაინტერესებს რამდენად მარტივად ხელმისაწვდომია ინფორმაცია რომელსაც საგზაო დეპარტამენტი ფლობს და რომელიც თქვენ გჭირდებათ ამ საქმისთვის მე მინდა პირველ რიგში მადლობა უთხრა ბატონ გიორგის რომ მან პირველივე დღეს მოსახლეობასთან ერთად პირადი ნომერი გადმოგცა გითხრა რომ ის მზად არის ნებისმიერ ნებისმიერ დროს დაუკავშირდეთ და თუ რაიმე კითხვები პრობლემები წარმოჩნდებოდა შეგვეძლო მასთან პირდაპირი კომუნიკაცია ქონოდა მე მინდა ვთქვა რომ პროექტი მართლაც მნიშვნელოვანია არავინ არ ეწინააღმდეგება ამ პროექტს მითუმეტეს ეს პროექტი რომ მნიშვნელოვანი არ იყოს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები ამას არ დააფინანსებდნენ ეს საერთაშორისო ინსტიტუტები კი ითხოვენ რომ აუცილებლად პროექტის განხორციელების დროს მაქსიმალურად იყოს დაცული მოსახლეობის ინტერესები. მაგალითად და მე მესმის რომ ახლა ის კომპანიები რომლებიც ახორციელებენ შესწავლას შესაძლებელია არ იყვნენ ობიექტურები, იმიტომ რომ მსგავსი შემთხვევები მე მქონდა მაგალითად შუახევხესის პროექტთან დაკავშირებით, როდესაც ვითხოვდით გეოლოგიურ დეტალურ კვლევას, რამდენად უსაფრთხოა იქ გვირაბის გაყვანა, ესე იგი ამ პროექტის, ესე იგი აჭარისწყალ ჯორჯია ვინც ახორციელებს შენებლობას, შესწავლა გეოლოგიური დაავალა იმ კომპანიას, რომელიც არის ამ პროექტის ზედამხედველი, ანუ Gross Energy. ამიტომ მე ობიექტურებაზე ახლა ვერ დავდებ თავს, მითუმეტეს რომ ჩვენ გვაქვს ასეთი ფაქტი. აი მაგალითად, ბინა, კორპუსი ავიღოთ, ერთ ბინაში ორი მოსახლე ცხოვრობს, რომელსაც ერთ ბინაში უხდიან დაუშვათ სხვა გადასახადსაცდელებს და ესე იგი მეორე ოჯახს სულ სხვა. აი რა სხვაობაა, ხო? ბინა არის ერთნაირი, ეზო არის ერთნაირი. ამ თემას რო დაუბრუნდეთ, თუ შეიძლება მიწების საკითხი. ხო. ერთნაირი და ანაზღაურობა იგივე მიწის ნაკვეთთან დაკავშირებით მოსაზრე მიწის ნაკვეთს შორის ფასთა სხვაობა არის 20 ლარი. ეხლა ბატონი გიორგი საუბრობა რომ მოსახლეობას შეუძლია დამოუკიდებელი ექსპერტიზა ჩაატაროს. მინდა გითხრათ რომ ვადები არის ძალიან მცირე, 12 დღის ვადაში ვერ ჩაეტევა, ეს ერთი და მეორე. სამხარეულის ექსპერტიზა, აი ბათუმში მაგალითად კერძო აუდიტები ყველა უარსამბობენ. იმაზე რა ქვია, მონაწილე რატომღაც არ ვიცი დააშიდეს თუ რა ხდება, ვერ გეტყვით. ყოველ შემთხვევაში მე რამდენიმე მოკალაკეს ვესაუბრე და ისინი ამბობენ რომ აუდიტი უარსამბობს. ხოლო სამხარეულის ეგ ბიუროს რომ მიმართოთ, იქ დაახლოებით როგორც მე მითხრეს, 500 ლარია, 500 ლარი მერტმუნეთ შეიძლება ყველას არა, მაგრამ იქ შეიძლება არსებობდეს გარგული და საკმაოდ დიდი ნაწილი ოჯახებისა, რომელსაც არ კონდენს ამის შესაძლებლობა. ანუ ერთი სიტყვის არის პრობლემები, რომლებიც ალბათ ერთობრივად უნდა აღმოფხვრას დაინტერესებულმა კომპანიამ და სახელმწიფომ თავისი წილი პასუხისმგებლობა აიღოს საკუთარ მოქალაქეებზე, იმ მოქალაქეებზე, რომლებმაც უნდა დათმო საკუთარი მამაპისეული მიწა-წყალი. ძალიან დიდი მადლობა თამაზ ბაკურიძე, უფლებადამცველი გვერდებოდა ბათუმიდან პირდაპირ. რეთეშ ბატონ გიორგი, წუთნახევარი გვაქვს დაახლოებით გადაცემის დასრულებამდე დარჩენილი და თუ გაქვთ კომენტარი რომ გამოეხმაუროთ ბატონ თამაზს. ჩვენ მიუხედავთ იმისა, რაც ბატონმა თამაზმა ხა დაასახელა პრობლემები, მიუხედავთ მაგისა, მაინც ნებისმიერ მოსახლეს თუ რაიმე შეკითხვა ექნება, აუცილებლად მზათვართ რომ მასთან ერთად გავიაროთ ყველა პრობლემა და ყველა პასუხი გავცეთ ყველაფერზე. ეს უბრალოდ ვერ გავიგე, ვინ რა დააშინა ეს ცოტა ისეთი დაშვება იყო. არა ვართ მე მგონი არც საშიში ადამიანები და მითუმეტეს ყველაფერი დღეს მაინც მადლობა ღმერთს მიმდინარეობს კანონიერების ფარგლებში, ასე რომ უფლებები დაცული იქნება სრულად, იგივე ბატონი თამაზის დახმარებითაც. და მე მინდა მართლა დაუტოვე ჩემი ნომერი, ძალიან ბევრი მირეკავს, ძალიან ბევრს პირადად ვესაუბრები, უხსნი რა უნდა გააკეთონ. და ამ ეტაპზე ჯერჯერობით პრობლემა არ გვაქვს. თუ 12-იანი ვადა ვინმე არ ყოფილს, მოგმართონ, ამაზეც ჩვენ არავის არ ვახჯობთ. ჩვენი მიზანია ყველა მიიღოს სათანადო და სრული კომპენსაცია კანონით. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა გიორგი სათურიძე, საგზაო დეპარტამენტის თავმჯდომარე იყო. ჩვენი სტუმარი რეალური სივრცე ამით დასრულებულია. ჩვენი გადაცემა ხვალ 5 საათზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. მადლობა რომ გვიყურეთ ნახვამდის.